Როგორია მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლის დავით ზურაბიშვილის შეფასება იზღეს ჩვენი სტუმარია ბატონ დავით მოგესალმები დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში ბატონ დავით რესპუბლიკელები რჩებით კოალიციაში ამის შესახებ განაცხადა ხათუნა სამნიძემ გუშინ დღეს კი ეს ინფორმაცია დაადასტურა დავით უსუფაშვილმა როგორ ფიქრობთ რამდენად გრძელვადიანი შესაძლოა იყოს თქვენი თანამშრომლობა კოალიციასთან და თქვენი ყოფნა კოალიციაში რაც შეეხება ჩვენს ყოფნას კოალიციაში, ჩვენ ამის თაობაზე, თავის დროზე, რამდენიმე დღის წინ, ზუსტად ჩვენ მივმართეთ კოალიციის პარტნიორებს, უფრო ადრეც გქონდა ამაზე ლაპარაკი, ძალიან კონკრეტული წინააღმდეგობებით, იმიტომ რომ ჩვენ მივაჩნდა და დღესაც მიგვაჩნია, რომ კოალიცია იმ სახით, რა სახითაც თავის დროზე შეიქმნა და ეს იყო შექმნილი ერთი პიროვნების, ბიძინა ივანიშვილის გარშემო და კონკრეტულად სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, აი ახლა ამ სიტუაციაში, როდესაც კოალიცია სრულად ფლობს ძალაუფლებას ყველა დონეზე თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ საჭიროა უკვე სერიოზული რეფორმები, მეტი ინსტიტუციონალიზაცია და ნაკლებად პერსონალური მომენტებზე აწყობა კოალიციური ურთიერთობების. ეს შეხედულება ჩვენ რჩება, შევთავაზეთ იყო შეთავაზება ორი ვარიანტის, ერთი უფრო მჭიდრო ინტეგრაციის, მეორე უფრო თავისუფალი რეჟიმის. დღეს ჩვენ პრაქტიკულად ვართ იმ თავისუფალ რეჟიმში, როდესაც ხდება შეთანხმებები კოალიციაში, კონკრეტულ საკითხებზე, თანამშრომლობა კონკრეტულ საკითხებზე და იმ ფუძემდებრული დოკუმენტებზე დაყრდნობით, რაც კოალიციის დაარსების დროს შეიქმნა. ჩვენ უმრავლესობის ფორმატი, კოალიციის ფორმატი აუცილებლად გვჭირდება იმ უნიშნელოვანესი გადაწყვეტილების მისაღებად, რაც თქვა პარლამენტში არის ახლა უახლოეს ხაში იქნება იმ მოსმენებზე კანონი იქნება ასევე თვითმმართველობის კოდექსში განცვლილებები, ბევრი ისეთი საკანონმდებლო აქტია და ბევრი ისეთი გადაწყვეტილებაა მისაღები, სადაც მიგვაჩნია, რომ ჩვენ კოალიციაში ყოფნა არის აუცილებელი და საჭირო. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ კვლავ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ეს რეჟიმი იყოს უფრო თავისუფალი, უფრო, ასე თქვა, დემოკრატიული ამ მხრიდან და მეტი შიდა კოალიციური დისკუსიები. ფიქრობთ, რომ ეს რო ყოფილიყო უფრო ადრე გაზიარებული და უფრო ადრე ყოფილიყო ამაზე მსჯელობა თვითონ კოალიციის შიგნით, თქვა ის სამწუხარო ფაქტი, რაც იყო თავისუფალი დემოკრატების გასვლა კოალიციიდან არ მოხდებოდა. Ბატონ დავით, რაც შეეხება თქვენს ურთიერთობას ალასანიას პარტიასთან, თავისუფალი დემოკრატების კოალიციიდან წასვლის შემდეგ, როგორ ფიქრობთ, როგორ გაგრძელდება და როგორ დაალაგდება თქვენი ურთიერთობა ამ პარტიასთან? Ჩვენ ამ პარტიასთან გვაქვს ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა, ჩვენ 2009 წლიდან პრაქტიკულად ვიყავით ერთ ალიანსში. Აი, რა ფორმატით გაგრძელდება ურთიერთობა თუნდაც პარლამენტის აგრებულში? გაგრძელდება და გაგრძელდება თანამშრომლობის ფორმატით, ასევე კონკრეტულ თემატურ საკითხებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ორივე რაღაც ლიბერალური მიმართულების პარტია, ვართ ლიბერალური საერთაშორისო ლიბერალურ ორგანიზაციაში ერთად წარმოდგენილი საქართველოს წარმოადგენთ იქ ორივე პარტია გვაქვს ძალიან ბევრი გამოცდილება საერთო ბრძოლის მეგობრებიც გვყავს და ასე თუ ისე ჩვენ აუცილებლად ვითანამშრომლეთ კონკრეტულ საკითხებზე რაც აი ზუსტად სწორედ ამ ევროინტეგრაციასაც შეეხება ევროპულ არჩევანს და ბევრი ისეთ საკითხებზე რაც ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას შეეხება შეიძლება რაღაცაში არ დაემთხოს ჩვენი მოსაზრეები რაღაცაში შეიძლება მასთანაც გამოვნახოთ საერთო ერე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე უყურებთ ამას და საერთოდ ასე უყურებთ და სხვა პარტიებზე რო გითხრათ როგორ ფიქრობთ სხვა პარტიები კოალიციის შემავალი სხვა პარტიები განაგრძობენ ალასანიას პარტიასთან თანამშრომლობ. Მაგაზე უნდა გითხოთ სხვა პარტიებს ალბათ. რამე შემიძლია გითხრათ ჩემი პარტიის პოზიციაზე. აი, ბატონ დავით. თავდაცვის მინისტრი არ გამორიცხავს, რომ გამოძიება მასთანაც მივიდეს. Არაფერს გამოვრიცხავ, ყველაფერს ველოდები და პირიქით მე ხომ ვიცი, რომ ამ ყველაფრის სამიზნე მე ვარ. ამის შესახებ ირაკლი ალასანიამ დღეს განაცხადა თქვენ ელოდებით მოვლენების ამგვარ გავითარებას. მე არ ვიცი ხა მართალ გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ თავისუფალ დემოკრატებს ჰქონდათ საფუძველი, ისე წარიმართა ეს პროკურატურის მიერ აი საქმეზე გამოძიება, ისე გახმაურდა ეს ამბავი, ისე დროს იქნა ეს ხალხი დაპატიმრებული, რომ მე მგონი მათ ჰქონდათ საფუძველი, ვფიქრობ, რომ აქ სწორედ პოლიტიკური დევნას აქვს ადგილი. კონკრეტულად ერთი პიროვნების წინააღმდეგ ხდება ეს ამბავი. ამის საფუძველი მათ ნამდვილად ჰქონდათ და ჩვენი პარტია მათ გამოუცხადა კიდევ სოლიდარობა ამ ამბავში და მოვითხოვეთ პროკურატურისგან უფრო ქმედითი მტკიცებულებები. თქვენ ესე ფიქრობთ ბატონ დავით? ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღესაც ასევე ეს ძალაში ეს მოთხოვნა ჩვენიც, ასე ვფიქრობთ, რომ უფრო უნდა დასაბუთდეს. ეხლა რა შეიძლება თვითონ ალასანიას მრავლეულობას ეხა მებუნებრივი ამაზე ვერ ვილაპარაკებ, იმედია რომ რაღაცა ასაკამდე სიტუაცია არ მივადა ხა ხელისუფლება არ მიმაჭრია ჩვენი ხელისუფლება ასეთად რომ ამაზე წავიდეს ხა დანარჩენი კონკრეტულად ის საქმე რაც შეეხება ეგ ბრალდებას კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ სადამდე მიდის, როგორ მიდის აქ ჩვენ უნდა დავალეოთ და სასამართლოს განაჩვენოს, ჩვენ გვახსოვს იგივე პირველი შემთხვევა სოფლის მეურნეობის სამინისტროში, როდესაც თავიდან ასევე იქნა დაპატიმრებული და საბოლოოდ გაირკვა, რომ არც მინისტრი არ ბეჟურაში ყოფილა და ის ხალხის არ ყოფილა. ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაშიც ესე იქნება, ბატონო? არ ვიცით, ამიტომ ჩვენ ველოდებით, ჩვენ არ ვამბობთ, არ გამოგვაქვს დასკვნები, ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური სპეკულაციების საგანი, ეს უნდა იყოს ძალიან ისეთ ობიექტური გამოძიების შედეგები, სადაც ყველა პროცედურა იქნება დაცული, ყველა ის რაც მოითხოვს, თქვა, ადვოკატს რაც მოითხოვება, ის კანონით გათვალისწინებული უფლებამოსილები განახორციელდება და ამის შემდეგ ჩვენ დავინახოთ სასამართლოს განაჩენი როგორი დადგება და რა ბრალდება იქნება, ამის შემდეგ შეგვეძლება ამაზე ლაპარაკი. პოლიტიკური სპეკულაციების ამაზე აგება მეშნი არასწორად. ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, დღევანდელ განცხადებებს მინდა შევეხო პრემიერ-მინისტრმა ალასანიას უწოდა ავანტურისტი, უჭკუო და ამბიციური. რა რეაქცია ჰქონდათ, როდესაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა თავისყოფილი თანაგუნდელი აი ამ ეპითეტებით მოიხსენია და რამდენად ეთანხმებით პრემიერს? მე ვფიქრობ, რომ არ შეშ ის ერბილად რო თქვა პრემიერ-მინისტრს ასეთი განცხადებებიც მინდა ეთიკურად არ არის ასეთი განცხადება მე და უფრო საგანგაშოდ მიმაჩნია მე და არ მიმაჩნია ეს ძალიან არასწორად პრინციპულად არასწორად მიმაჩნია ასეთი ბრალდებები რაღაც მოღალატის მაგვარი ტიპის წოდებები იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი და ჩვენ იგივე ირაკლი ალასანიასთან და მის თანაპარტიელებთან ერთად მოესწარეთ იმ პერიოდს, როდესაც ყველანი ვიყავით რუსეთის აგენტები. ყველა ბრალდება ჩვენ წინააღმდეგ, ოპოზიციის წინააღმდეგ იყო, რომ ჩვენ ვართ რუსებთან შეკრული, რაღაც შნურით მიერთებული რუსეთის საელჩოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დღეს როდესაც ეს ლაპარაკია რომ გინდა თუ არა ხდება ასეთი ბრალდება რომ მოგალატე ნაცმოძრაობასთან შეკრული ხდება რაღაც ასეთ დამღად მე მგონი არ არის საჭირო ასე ლაპარაკი ეს უპირველეს ყოვლისა ხელისუფლების ჩვენ პრესტიჟს და თვითონ პრემიერ-მინისტრისთვის არ არის მომგებიანი ასეთი ლაპარაკი და გარდა იმისა რომ ეს სახიფათოა არ შეიძლება როგორც კი გუშინდელი შენი თანამებრძოლი ოდის სულ რაღაც 3 დღის წინ იყო შენი მთავრობის წევრი შენი ჩვენი თანამებრძოლი და ჩვენ ერთად ვაკეთებთ უამრავ საქმეს და უამრავი კეთილი სიტყვა ითქვოდა მის მიმართ, უცებ გახდეს რაღაცა ყველა მანკიერების მატარებელი. ეს უბრალოდ პრინციპულად არ შეიძლება და ამიტომ ეს უნდა ითქვას მამაღლა და მეც ფიქრობ, რომ ასე რაღაც აღარ უნდა განმეორდეს. საერთოდ და იმედი გვაქვს, რომ რაღაც განმეორდება. დიდი მადლობა ბატონ დავით, მაესტრო შეკითხვებს რესპუბლიკური პარტიის წევრი დავით ზურაბიშვილი პასუხობდა.